ზაფხულის გატარება საპირებს ვაპირებ ბორჯომში. Და სეზონებად მივდივარ, ახლა რამოდენიმე კვირ დღეში წავალთ. თავი ალბათ თორი კვირით დავისვენებთ და ჩამოვალთ. Ნამდვილად ძალიან სასიამოვნოდ ვატარებს ზაფხულს, შვანიურად ვისვენებ, ძალიან კაი პირობები გვაქვს, ჩამოსულები ვარ თბილისიდან. Და რა ვიცი, აბა დღეს ვიყავით რაბაჩი, დავათვალიერეთ. ვაპირებთ საფარაში წასვლას. Როგორც გითხრეს, ძალიან კაი ადგილი ყოფილა და რა ვიცი, მაყოფილები ვართ ნამდვილად. Ამ ეტაპზე ჩემ შვილებთან ერთად ვარ სახლში, მაგრამ გეგმოთ ურეკში წასვლას, ზღვაზე წასვლას გეგმოთ. ჩემი შვილის დაბადების დღეა 20-ში და ვფიქრობ, რომ აი მაგ პერიოდში წავიდე ზღვაზე. ასევე ფიქრში მაქ რამდენიმე დღით მთაში წავიდეთ. Ამ ზაფხულში ძალიან ბევრ ადგილია, მაგრამ ბეშუმში მივდივარ. Დასასვენებლად ცოტა ხნი ვიტოვოთ. ურეკში ვაპირებ წასვლას მეგობრებთან ერთად და იქ დასვენებას. Და ვიცი, მე შვილიშვილები მყავს და შვილიშვილებთან ერთად ვაპირებ ზღვაზე წასვლას და კიდე რა ვიცი რა გითხრათ. სოფელში დედა მყავს, დედასთან მივდივარ და ასე შემდეგ.